მეცნიერები მსოფლიოს 9 ქვეყანაში რელიგიის გაქრობას წინასწარმეტყველებენ. საუბარია ავსტრალიის, ავსტრიის, ირლანდიის, კანადის, ნიდერლანდების, ახალი ზელანდიის, ფინეთის, ჩეხეთის და შვეიცარიის მოსახლეობაზე. კვლევების თანახმად ამ ქვეყნებში ათეისტთა რაოდენობა სტაბილურად იზრდება. ამ კვლევის შედეგების დალასის სამეცნიერო კონფერენციაზე წარდგენის შემდეგ მეცნიერებმა დაასკვნეს, რომ ზემოთხსენებულ ქვეყნებში რელიგიის გაქრობა გარდაუვალია. ხოლო იმის გათვალისწინებით, რომ ეს გამოკითხვა მხოლოდ 9 ქვეყანაში ჩატარდა, ჯერჯერობით შეუძლებელია გარკვევა, თუ რა მდგომარეობა ამ კუთხით მსოფლიოს დანარჩენ სახელმწიფოებში. კვლევისას მეცნიერებმა მათემატიკური მოდელი გამოიყენეს, რომლის საშუალებითაც სცადეს აეხსნათ ათეისტთა რაოდენობის ზრდის მიზეზები და ურთიერთკავშირი მორწმუნე მოსახლეობასა და იმ სოციალურ მოტივებს შორის, რომლებიც ადამიანს რელიგიისკენ უბიძგებს. მეცნიერთა განმარტებით ეს კვლევა ორ თეზის ეფუძნება. ხალხი ჩვეულებისამებრ არჩევს იმ ჯგუფის წევრობას, რომელსაც უფრო მეტი წევრი ყავს, რადგან სხვა ჯგუფში გაწევრიანება ადამიანს უფრო დაბალ სოციალურ სტატუსს ანიჭებს. იგივე მათემატიკური მეთოდი 2003 წელს ამერიკელმა მეცნიერმა დენიელ აბრამსმა მსოფლიოს სხვადასხვა ენების გაქრობის მიზეზების ასახსნელად გამოიყენა. მაშინ ამ კვლევას საფუძვლად დაედო კონკურენცია პოპულარულ და უცნობ ენებს შორის. იმაია დამანო დამმა პატიპატია ბუდ্ধং პუჯემი. 2005 წლის სტატისტიკური მონაცემების თანახმად მსოფლიოში ყველაზე მორწმუნე მოსახლეობა თურქეთსა და მალტას ყავს, სადაც მთელი მოსახლეობის 95% ღვთისმოსავია. შემდეგ პოზიციას კვიპროსი და რუმინეთი იკავებენ, სადაც მორწმუნეობით მთელი მოსახლეობის 90% გამოირჩევა. აღნიშნულ სიაში მსოფლიოს 33 ქვეყანაა შეყვანილი. ჩამონათვალში ბოლო ადგილს ესტონეთი იკავებს, სადაც მორწმუნე მოსახლეობის 16%.